მონიტორინგის ცენტრი, მედიატორი და სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს წევრები, ეგრეთ წოდებულ მილიონერთა სიაში მყოფ დეპუტატებზე ახალ დოკუმენტებს ასაჯაროვებენ. ამჯერად მედიატორმა 7 დეპუტატისა და 1 მინისტრის ქონებრივი დეკლარაცია შეისწავლა. Ყრების შუალედური შედეგების მიხედვით ბიზნეს საქმიანობებში დარღვევები ფიქსირდება. მონიტორინგის ცენტრ მედიატორისა და სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ინფორმაციით 2012 წლის შემდეგ 8 თანამდებობის პირთან დაკავშირებულ კომპანიებს სახელმწიფოსთან გაფორმებული აქვს დაახლოებით 131 მილიონი ლარის ღირებულების 4149 ხელშეკრულება. კვლევიდან ასევე იკვლევა, რომ პარლამენტის წევრებში ლიდერობს იოსებ მაკრახიძე, რომლის კომპანიებმა სახელმწიფოსგან მიიღეს 83 მილიონი ლარზე მეტი, ხოლო რაც შეეხება მთავრობის წევრს, აქ ლიდერობს ესე რომ ვთქვათ ტარიელ ხეჩიკაშვილი, რომლის კომპანიებმა მხოლოდ ერთ პირთან მოლაპარაკების გზით მიიღეს 2000-ზე მეტი ხელშეკრულება, რომლის ჯამურიღირებულება შეადგენს დაახლოებით 30 მილიონამდე ლარს. სამართალდამცავი უწყებები დაინტერესდნენ ამ და მათ შორის ფინანსური სამსახური ამ კომპანიების საქმიანობით, დეპუტატების ბიზნეს ინტერესებით და სადმე არ იკვეთებოდეს თანამდებობის უფლებამოსილების გადამეტება და საკუთარი ბიზნესის ლობირება, იმიტომ რომ როცა მაღალი თანამდებობის პირების კომპანიები ერთ პირთან მოლაპარაკების გზით ტენდერის გარეშე ღებულობენ ათეულობით მილიონი ლარის ხელშეკრულებას, ეს ბადებს კონკრეტულ კითხვებს და ამ კითხვებს აუცილებლად ჭირდება პასუხები.